რა ლამაზი დღეა, რა ნათელი დღეა, იმიტომ რომ დღეს რეზის დაბადების დღეა. რეზი, რახან შენ განსხვავებულად მომილოცე და ნუ ეხლა მთლად ესეთი გრანდიოზული არ გამოვიდა ეს ვიდეო, როგორიც ჩემი იყო, ალბათ. მაგრამ გილოცავ მაინც დაბადების დღეს, გისურვებ ბედნიერებას, ჯანმრთელობას, ულევ სიხარულს, რა ვიცი, ყველაფერ კარგს, წარმატებებს, ყველა შენი ოცნება აგსრულებოდეს, რაც მთავარია შენ ძალიან მაგარ გოგოსთან ერთად ბედნიერი ყოფილიყავი. Now when I was a little boy, at the age of 5, I had something in my pocket, keeps a lot of folks alive. I'm a man of 21. You know, baby, we can have a lot of fun. მოკლედ, კიდევ ერთხელ გილოცავ დაბადების დღეს. შეხვედრამდე.